რა კეთდება ინტერნეტის რეგულირებისთვის და არის თუ არა თავისუფალი ინტერნეტ სივრცე საქართველოში? ითხოვენ თუ არა მშობლები ინტერნეტ გვერდების გათიშვას ბავშვებისთვის? ვრცელი და საინტერესო საქმიანი გამოცდილებით ახალი ქსელების გენერალური კონსული ხათუნა ინჯია ქალების ნარატივში ერთიანდება. გადატვირთულ სამუშაო რეჟიმში პოულობს დროს მოგზაურობისთვის და ეს მისთვის განსაკუთრებული სიყვარულია. შემდეგ ლიტერატურა. ბოლო დროს ემანუელ შმიდტის მოთხრობებმა გაიტაცა. მუსიკა მისთვის ასევე განსაკუთრებულ როლს თამაშობს და განტვირთვისთვის სასიამოვნო ფონია. საამაყო პროექტი ბევრი აქვს, მათ შორის გამოყოფს ელექტროკომუნიკაციების მომსახურების გაციფრულების პროცესს, სადაც მაქსიმალურად მოხდა ევროპული რეგულაციების ათვისება მომსახურების მიწოდებისას, რაც დადებითად აისახა პანდემიის დროს მომსახურების პირობებზე. ყველა სასამართლო დავა, რომელსაც მართავს კომპანია, მისთვის დიდი გამოწვევაა. ხათუნა ინჯია ქალების ნარატივში ერთიანდება. საინტერესო რესპონდენტი ერთიანდება დღეს ქალების ნარატივში, არაჩვეულებრივი თემით, არაჩვეულებრივი საქმიანი ისტორიით, რომელიც ჩვენთვის მამოტივირებელია და მთავარი თემა დღეს ინტერნეტიზაცია და რეგულაციები. ხათუნა ინჯია, გენერალური კონსული ახალი ქსელების, სტუმრობს სწორედ ქალების ნარატივს. ხათუნა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მადლობა თქვენ დაინტერესებისთვის. არაჩვეულებრივი განწყობა და გაქვთ თან არაჩვეულებრივი აურა, რომელიც იგრძნობა უკვე სტუდიაში დღეს და მადლობა თქვენ ამისთვის. Coca-Cola გვაქვს ჯადოსნობისთვის, QR კოდი გვაქვს, სხვა შეიძლება ძალიან საინტერესო. საიდანაც შეგვიძლია რომ საახალწლო განწყობა მივიღოთ მარტივად, ასევე მივიღოთ საგანმანათლებლო მიმართულებები, რომელიც გამოგვადგება. ეს არის სწორედ ის მსოფლიო კამპანია, რომელიც გვაერთიანებს და დღეს გვაერთიანებს არა მხოლოდ მსოფლიო კამპანია, არამედ ქალების ნარატივი და ძალიან მახარებს სწორედ ის მნიშვნელოვანი თემები, რომელიც დღეს უნდა გავიაროთ. აქ სტატისტიკა მაქვს მცირე ხათუნა 2020 წლის მონაცემებით, შინა მეურნეობების 79% უზრუნველყოფილია ინტერნეტით, რამდენად მართალი ვარ დამეთანხმეთ. ქალაქებში ეს მაჩვენებელი 96% შეადგენს, თუმცა მდგომარეობა უფრო სავალალოა სოფლებში, სადაც მხოლოდ 79.9%-ია ათვისებული. ინტერნეტზე წვდომის უზრუნველყოფაზე ვისაუბროთ ახლა მსოფლიო რუკაზე როგორ გამოვიყურებით საქართველოს და ინტერნეტიზაცია. ხო, ამ მხრივ საქართველოს არ ჩამოუვარდება მართალი გითხრათ მსოფლიო რუკას, იმიტომ რომ ითვლება რომ საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე კარგად გაჯერებული ბაზარი არის ინტერნეტის კუთხით და პენეტრაცია საკმაოდ მაღალია. და მინდა გითხრათ რომ ამ მხრივ ევროპის ქვეყნებშიც კი პრობლემურია მოშორებული რეგიონების ინტერნეტიზაცია და იქაც სახელმწიფოების ზრუნავენ იმისთვის, რომ ეს კარგი პროდუქტი მიაწოდონ საჭირო პროდუქტი თავის მოსახლეობას და ეს ბოლო გამოწვევები, ევროპული გამოწვევები, ეს არის ევროსაბჭოს, ევროკავშირის დირექტივები, რომლებიც პირდაპირ განსაზღვრავენ მომავლის გეგმას იმასთან დაკავშირებით, რომ თითქმის მთელი ტერიტორია მათი მათ შორის საქართველოში უნდა იყოს ინტერნეტიზირებული და ეს სიკეთე მიეწოდოს ყველა ქართველ მოსახლეს. ამიტომ ამ ეტაპზე არ მიგვაჩნია, რომ ამ მხრივ რაიმე დიდი პრობლემაა მსოფლიოსგან განსხვავებული. რაც შეეხება რეგულაციებს ხათუნა? რეგულაციები, იცით რა, ეს ძიმი ამოსულ თქვით რეგულაციები, დიახ. ეს საინტერესო თემაა ჩემთვის პირადად, მაგრამ ხო დავცელი და არ ვიცი თქვენ როგორ დაგაინტერესებთ. ძალიან გვაინტერესებს თქვენთან შეხვედრა და თქვენი თემები ყველა მიმართულებაში. მაშინ გეტყვით ესემ, რომ დღეს ითვლება ინტერნეტი ერთ-ერთ ყველაზე დიდ მონაპოვრად, რაც კი არსებობს და ყველაზე დიდ ლიბერალურ სივრცეთ, თავისუფალ სივრცეთ და სწორედ აი ამ თავისუფლებამ და ლიბერალობამ მოიტანა მისი ესეთი პოპულარული და გავრცელებული ნიშა, რომელიც აქვს ინტერნეტს. და გამოყენებადი. დიახ, ანუ დღეს ითვლება მეცნიერებაში, ასევე ჩვენ სფეროში, რომ არ არსებობს იმაზე თავისუფალი სივრცე, არ არსებობს იმაზე კრიტიკული მედია, იმაზე კრიტიკული NGO, იმაზე კარგი სივრცე, ვიდრე ეს ინტერნეტია. და ამიტომ რეგულაციები ამ სივრცის შეზღუდვისკენ მიმართული, რა თქმა უნდა, სახიფათოა. არის დღეს თავისუფალი ინტერნეტი რეგულაციების? იცით როგორ არის თავისუფალი, საერთოდ მსოფლიოში არის ესეთი ტენდენცია, რომ მიიჩნევენ, რომ არსებობს ორი უკიდურესი პოლუსი. ეს არის ამერიკის პოლუსი, რომელიც არის სუპერლიბერალური, ძალიან თავისუფალი და არის ჩინური პოლუსი, რომელშიც კონტროლდება ყველანაირი ინფორმაცია და ყველანაირი კონტენტი ექვემდებარება ჩაკეტვას თუ შესაბამისმა ორგანოებმა იგი არ მოიწონეს და არის შუაში მდგარი ევროპა და ინგლისი.
რომელიც ცდილობს, რომ აი ამ ღირებულებებიდან დაბალანსდეს, შეინარჩუნოს აი ეს მიმზიდველობა, ლიბერალური მიმზიდველობა და ამ დროს შემოიტანოს თავისი ღირებულებების სისტემა. განსაკუთრებით ბოლო წლებში პანდემიის დროს განვითარდა ეს ტენდენცია 2020 წლიდან და ამ მხრივ ძალიან საინტერესოა ინგლისის მაგალითი. ინგლისმა დაავალა იქაურ მარეგულირებელ კომისიას, Ofcoms, ეხლა ჩვენი მარეგულირებელი შეიძლება გაუხარდეს, რომ ეს 100-ია, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რა დაავალდებულა და როგორ. აი ინგლისის Ofcoms დაავალდებულა ასეთი რამ, რომ მსხვილ მედია სივრცეებში და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სოციალურ ქსელებში, ეს არის Google, ეს არის YouTube და ეს არის Facebook და ნუ რა თქმა უნდა Facebook-ში ჩაშენებული პლატფორმები, როგორიც არის Instagram-ი, Twitter-ი და ასე შემდეგ, რომ მათ თვითონ დაწერონ თავიანთი თვითრეგულირების წესები. ეს საინტერესო. ეს არის ინგლისი, რომელიც ყველაფერში მისაბაძია. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში სამართლის კუთხით, აი ისტორიის დაფასების ტრადიციონალური და საუკეთესო მრჩეველი? თულია ესე დავასახელო, მაგრამ არიან ჩემს ირგვლივ ჩემი ოჯახის წევრები პირველ რიგში. საქმიანი ადამიანები, რომლებიც მსოფლიო მასშტაბით არიან ცნობილები, იყო ვინმე მოტივატორი, მაგალითად, რომელიმე სპიჩის შემდეგ, ან რომელიმე საქმიანი ნაბიჯის შემდეგ. იცით, ყველა ადამიანის მოტივაციები შედგება პატარ-პატარა დეტალებისგან. რო გითხრათ, რომ ესეთი გამორჩეული არსებობს პიროვნება, რომელიც ჩემთვის იყო რაღაცა განსაკუთრებული მოტივაციის შემქმნელი, ესეთი არ ყოფილა, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება და მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. საკუთარ თავში როდის აღმოაჩინეთ ეს სამოტივაციო მიმართულება, გარდატეხა როდის მოხდა, როცა მიხვდით, რომ სწორედ იმ გზაზეც გახართ, რომელშიც უნდა იყოთ საქმიან გზას გულისხმობ ამ შემთხვევაში და ის ლიდერის თვისებები უკვე შეიძინეთ, რომელიც საქმეში გეხმარებით. ხო, ეს მართალი გითხრათ, ეს ცოტა რთული საკითხია იქიდან გამომდინარე, რომ მე როგორც ჩემი ოჯახის წევრი რაღაცა მოვხდი ამ გარემოში, რომელ გარემომაც ხელი შემიწყო იმ ადამიანად ჩამოყალიბებულიყავი, რაც დღეს ვარ. ეს გარემოებები მოდის ალბათ ხასიათიდან, ოჯახიდან, ჩემ შემთხვევაში პირველ რიგში მშობლებიდან. იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობიდან გვაჩვენდნენ ყოფილიყავით დამოუკიდებლები და ეს მოთხოვნა ჩვენს მიმართ იყო ძალიან მაღალი თამასები გვქონდა ბავშვობიდან დადგენილი და ვცდილობდით რომ გაგვემართლებინა მათი იმედები. ბავშვობას ვიხსენებ, ძალიან საინტერესოა ბავშვების ოცნება რა იყო პროფესიული კუთხით. რომ გამხდარიყავი კარგი ადვოკატი. რა საინტერესოა და იურისპრუდენცია შევითავსეთ თავიდანვე და დღესაც გვადგება დღევანდელ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, რეგულაციებს უბრუნდებით მაშინ და ბავშვების და რეგულაციების გაერთიანებას ვახდენთ. რა ხდება სწორედ რეგულაციების კუთხით ბავშვების კოდექსთან დაკავშირებით ჩვენ ეთერს გარეთ საუბრობდით, ძალიან საინტერესოა და მშობლების მომართვიანობა თუ ფიქსირდება. კი, ეს საინტერესო თემაა და ჩვენი საზოგადოება ეცადა იმას, რომ ბავშვების უფლებები უფრო დიდი დოზით დაეცვა, ვიდრე მას საზოგადოება დღეს იცავს და მიღებული იქნა ბავშვთა უფლებების დაცვის კოდექსი. ამ კოდექსის ამოქმედება მოხდა და ჩვენ გვაქვს დღეს გარკვეული საიტების ნუსხა, რომელსაც ადგენენ შესაბამისი კომისიები, რომელიც ხელმისაწვდომი არ არის ქსელში, მაგრამ ყველაზე კარგი რეგულაცია ამ კუთხითაც მაინც არის თვითრეგულაციის მექანიზმები. მშობლების მხრივ იმ კონტენტის გაფილტრა, რასაც ისინი მიიჩნევენ თავიანთი შვილებისთვის არასასურველ კონტენტად, არასასურველ ინფორმაციად. მომართვიანობა ძირითადად მართალი გითხრათ არის ინდივიდუალური. აი, როდესაც ჩვენი თანამშრომელი მიდის და სერვისს აწვდის აბონენტს, ისინი ეკითხებიან და რა თქმა უნდა ჩვენი თანამშრომლები შესაბამის რჩევას აძლევენ, მაგრამ ეს რჩევი შემოიფარგლება იმ ფილტრებისა და სოფტების გამოყენებასთან დაკავშირებით, რომლებიც
მშობელს აძლევენ ამის საშუალებას. გამოყენებადია ეს ფილტრები და სოფტები ხშირად იყენებენ? თქმა უნდა, განსაკუთრებით ამაზე ზრუნავს ისეთი პლატფორმები, როგორიც არის YouTube, Google, მათ აი ეს თვითრეგულაციის სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანია და ზოგადად სოციალური პასუხისმგებლობა საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე სუსტი რგოლი, ასე ვთქვათ, ჩვენს იმ თემებთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ ახლა ვეხებით. თითქოს გვინდა რომ ეს მაღალ დონეზე გქონდეს, მაგრამ არ ვიცით როგორ უნდა განვახორციელოთ, ეს რთულია. რთულია, თუმცა მოვიკითხავთ დროდადრო ამ მიმართულებას და ალბათ ყოველთვის განვითარებაზე ორიენტირით მივახცევთ შედეგს. აი საერთაშორისო გამოცდილებაზეც ვისაუბროთ, უკვე ვისაუბრეთ და კიდევ უფრო გავაღრმავოთ, თუნდაც აი მაგალითად ონლაინ კაზინოებთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ახლახანს გაკეთდა განცხადება აკრძალვასთან დაკავშირებით. თუ საქართველოში ამეკრძალება ონლაინ კაზინოს მოხმარება, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ საზღვრებს გარეთაც ამეკრძალება ეს? ჩვენ ნაწილობრივ შევეხეთ ზოგადად რეგულაციებს და ნახეთ, ესეც არის ერთ-ერთი ქვეყნის დიდი გამოწვევა. ჩვენ არა გვაქვს კანონი ელექტრონული კომერციის შესახებ. იმისთვის რომ ეს გამოწვევა რეალობად იქცეს და იმისთვის რომ სწორად იქცეს რეალობად, იმიტომ რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში არის იმის მოთხოვნაც, რომ მაგალითად გავარკვიოთ რა არის უხამსობა და გავარკვიოთ რა არის კი ბატონო მისაღები გამოხატვის თავისუფლება. გეთახმებით, აბსოლუტურად. იგივე არის აქაც, ანუ ჩვენ არა გვაქვს ელექტრონული კომერციის კანონი მიღებული, რომელიც ვალდებულები ვართ რომ მივიღოთ, არის დირექტივა ელექტრონული კომერციის და გემბლინგი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია კომერციის. ეს არის კომერციული მომსახურეობა, ეს არის პროდუქტი, ეს არის ნებისმიერი სიკეთე, რაც შეიძლება ფულის სანაცვლოდ მიიღოთ, ან სხვა რაიმე სარგებლის სანაცვლოდ მიიღოთ ინტერნეტ საშუალებით. ამიტომ პირველ რიგში უნდა მივიღოთ კანონი. ჩემი შეხედულება ესეთია, რომ ვიცოდეთ როგორ უდგებით არა მხოლოდ გემბლინგს, არამედ ნებისმიერ სხვა პროდუქტს, რომელიც ინტერნეტში იყიდება. ეს არის ნარკოტიკული საშუალებები, ეს არის სხვადასხვა აკრძალული თემები, რომლებიც არსებობს. ბევრი პრობლემა არსებობს. დიახ, და შემდეგ შეგვიძლია ვისაუბროთ, რა თქმა უნდა, გემბლინგზეც. ანუ გადაწყვეტილების პერკეტი რომ ხელთ გქონდეთ, პირველ რიგში სწორედ ამ მიმართულებას მიაქცევდით ყურადღებას. პირველ რიგში აი იმ ყველაფერს დავიწყებდი, რაზეც ვისაუბრეთ, ცვლილებებს კანონმდებლობაში და მის თანამედროვე გამოწვევებზე ადვილად. ვისაუბროთ პირველად პროფესიულ არჩევანზე. რატომ იურისპრუდენცია? ბავშვობიდან ვოცნებობდიო, სულ ახლახანს მითხარით, რომ გავხდარიყავი იურისტი. რა მიმართულებაზე ოცნებობდით? ადვოკატირებაზე, სამართლიანობის განცდის პრინციპით? დიახ, იცით, აი ბავშვობაში მქონდა ესეთი სურვილი, რომ მქონდა ბევრი საბუთები ერთი ადგილიდან მეორეზე გადასალაგებელი და მე ვფიქრობდი, აი სად შეიძლებოდა ეს ბევრი საბუთები შემეგროვებინა და ესე მივედი ხო იურისპრუდენციაზე. მე ვნახე, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა ადამიანის უფლებების დაცვა, მათი შესწავლა, მათთვის რაღაცა ბენეფიტების მოტანა და ეს პირველ რიგში გამოწვევა იქნებოდა ჩემი თავისთვის, რამდენად შემიძლია სწორი არჩევანი გავაკეთო ამა თუ იმ შემთხვევაში. მე მგონი ეს მორიელის გარკვეული თვისებაც არის, ვინც მე ვარ და მორიელს ძალიან კარგი თვისებები აქვს, კი, ძალიან კი, აი ეს იურისპრუდენცია ალბათ მე მგონი მოწოდებაც არის ნაწილობრივ მორიელის. აი ახალ ქსელებში ხართ გენერალური კონსული. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება გიჭირავთ. რა პასუხისმგებლობას ატარებთ თქვენ პირადად ამ თანამდებობით? იცით, გენერალური კონსული დღევანდელი გამოწვევებით აგებს პასუხს ძირითადად კომპანიის სწორი სამართლებრივი მიმართულებით მოძრაობისკენ წასაყვანად, მაგრამ დღეს სამწუხაროდ ჩვენ გვიწევს ჩვენი ბიზნესის დაცვაზე ზრუნვა უფრო ხშირად. და არ ვიცი სხვა სფეროში რამდენად ლიბერალური გახდა ბიზნეს მიდგომები, მაგრამ ჩვენ სფეროში სამწუხაროდ ჯერჯერობით არ გვყავს ისეთი ორგანოები, მარეგულირებელს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში, რომელიც მოტივირებული იქნებოდა ხელშეწყობისკენ. ამიტომ ჯერ ცოტა ხანი კიდევ აი პოზიციაში ვდგევართ, რომ თავს ვიცავთ. და ყველაზე საამაყო პროექტად რომელი გახსენდებათ მსუყე სამუშაო გამოცდილების ფონზე თავდაცვის რეჟიმში? დიახ,
ძალიან საინტერესო და ბევრი გამოწვევა გქონდა, მით უმეტეს აი ბოლო 30 წლის განმავლობაში იმდენად სწრაფად ვითარდება ჩვენი სფერო, რომ ამ გამოწვევების გადალახვის გარეშე ფაქტიურად დღეს იქ არ ვიქნებოდით, სადაც ვდგევართ. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, ინტერნეტ კონტენტის რეგულირება, რაზეც ვისაუბრეთ. მეორე ეს არის ის დიდი გამოწვევები, რომელიც გქონდა ინტერნეტ ტელევიზიის შექმნასთან დაკავშირებით და საკმაოდ კარგი პროექტი განხორციელდა. ასევე ვახორციელებთ ძალიან მაღალი სიხშირის ინტერნეტის მიწოდებას აბონენტებისთვის და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ დავიწყეთ ეს პროექტი, მაშინ ჯერ კიდევ წარმოუდგენელი იყო ის რეალობა, რა რეალობაც დღეს გვაქვს, რომ აი ამ მოცულობის ტრაფიკი იმოძრავებდა ქსელებში. და დღეს უკვე გვაქვს და ეს საკმაოდ წარმატებული პროექტი აღმოჩნდა და მათ შორის ბევრი სხვა საერთაშორისო პროექტები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ საქართველოში გლობალური ინტერნეტის ყველაზე მსხვილი, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი შემომტანები. ჩვენ გვაქვს ოპტიკური კაბელი შავი ზღვის სანაპიროზე, რომელიც არის აი ეს დიდი ძარღვი, რომლითაც საქართველო უკავშირდება მთელ დანარჩენ მსოფლიოს. და ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს სწორედ აი ინტერნეტით. ხო, აი განსაკუთრებით COVID-ი იყო ჩვენთვის, ჩვენი სფეროსთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი. გამოვიცანი თქვენ. თქვენ თავად როგორ ადაპტირდით COVID ვითარებაში? ხო, ეს ძალიან დიდი იყო ამის ამ გამოწვევის დაძლევის ძალისხმევა. ფაქტიურად ჩვენ არ ყოფილვართ ლოკდაუნში, იმიტომ რომ ეს იყო ის წინა ფრონტზე იბრძოდით. დიახ, წინა ფრონტზე ვიბრძოდით, ეს იყო ის რესურსი, რომელიც ქვეყანას საციცოცხლოდ სჭირდებოდა ყველა სფეროში. იყო ეს სამედიცინო განათლება, ეკონომიკა თუ ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ მოვიკრიბეთ ყველანაირი ძალისხმევა, ასე ვთქვათ და გამოვედით ბრძოლის ველზე. გამარჯვებულები, გამოხვედით და დაასრულეთ სწორედ ამ შედეგით. მართალია, ეს გამოწვევა უფრო დიდი შედეგის მომტანი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში, ვიდრე თავიდან გვეშინოდა. ხათუნა, ამ სამუშაო დატვირთულ გრაფიკში, როდის გრჩებათ, რომ განტვირთვისთვის და რა არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ ძალა მოიმატოთ და შეუდგეთ კვლავ წარმატებულ საქმიანობას? ეს ოჯახის ძალიან დიდი ენერგია, რომელიც სახლში მხვდება, ერთის მხრივ არის დამღლელი, რა თქმა უნდა, მაგრამ არის აბსოლუტურად სხვა სივრცეში გადამყვანი ჩემი, ანუ აბსოლუტურად მოწყვეტილი ხვდები ბიზნეს გარემოდან და ხვდები აი ეს პატარა, რომელიც თქვათ 4 წლის არის და ვთამაშობთ მასთან ერთად ვერთობით და უფროსები, რომლებიც უფროსები არიან და მათი ცხოვრება მნიშვნელოვან ეტაპზეა დღეს, ამიტომ აბსოლუტურად სხვადასხვა სივრცეში ხვდებით და ვცდილობთ განვიტვირთოთ. ამის გარდა არის ყველაზე დიდი განტვირთვა მაინც არის ბუნებასთან კონტაქტი და ქალაქიდან გასვლა სასწრაფოდ. როცა ახერხებთ ამას, გაქცევა ქალაქიდან, თუ ამის მოხერხება შესაძლებელია სწორედ ასეთ გრაფიკში. ახალი წელი მოდის, ხათუნა, საინტერესოა ჯადოსნური სურვილის ჩაფიქრება. აი ჩვენ Real Magic-ი გვაერთიანებს, კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, Coca-Cola მაძლევს მუხტს, რომ ვისაუბრო ახალ წელზე და სურვილებზე და ეს QR კოდი, რომელიც ბოთლზეა დატანილი. აი თქვენთვის რა არის ის სურვილი, რომელსაც ჩაიფიქრებთ დღეს ნარატივში და შემდეგი შეხვედრის დროს ვისაუბრებთ? ამას ჩუმად ჩავიფიქრებ. და გამოწვევა? მერე გაგაცნობთ თუ გამართლდა. სამომავლო გეგმას ჩუმად ვამბობთ ჩვენთვის და შემდეგ აუცილებლად ვიტოვებთ პირობას, რომ კალების ნარატივში ვერთიანებთ. ფიქრი ჩუმი უნდა იყოს, რომ ახთეს და ამ მიმართულებას მივაწვევით. სწორი გადაწყვეტილება, სწორად ვაწვევით. ხათუნა ინჯია, გენერალური კონსული ახალი ქსელების სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მნიშვნელოვანი საინტერესო გამოცდილებით, ძალიან საინტერესო მუხტით, რომელიც გადამდებია ნამდვილად და ხვდებით მას უახლოეს მომავალში მორიგი გამარჯვებით და საინტერესო პროექტებით დახუნძლულს კვლავ ქალების ნარატივში გაერთიანებულს. მე უკვე მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით მალე შევხვდებით ერთმანეთს დროებით.